შეწყალებული პატიმარი, რომელმაც თავისუფლებაზე გამოსვლა ვერ მოასწრო და გლდანის სამკურნალოდ დაწესებულებაში გარდაიცვალა. 36 წლის მსჯავრდებული სამედიცინო დასკვნაში წერია, რომ სიმსივნე, რომელიც მას თავში აღმოაჩნდა, მკურნალობას ექვემდებარებოდა. ოჯახს ეჭვი აქვს, რომ სიმსივნე პატიმარს ცემის შემდეგ განუვითარდა. იმედ დაადარსალია, მოგვითხრობს მძიმე ავადმყოფი პატიმრის ისტორიას, რომელსაც ციხის საავადმყოფოში ხელი მოაწერინეს, რომ ის მკურნალობას არ საჭიროებდა. მომაწერინეს ხელიო, რომ არა. Არ გასაჭიროებდა მოგვიწერე ხელი, რომ შენ თვითონ არ გინდა ოპერაცია. მარიამ სამადაშვილი ამბობს, რომ ოჯახი განკურნებელი სენი დაავადებული, პატიმარიშვილის მკურნალობას გერმანიაში აპირებდა. იმედი ჰქონდათ, რომ მძიმე ავადმყოფს ციხიდან დროზე ადრე გაათავისუფლებდნენ. ოპერაციისთვის მსჯავრდებულიც ემზადებოდა, თუმცა 36 წლის ლევან სამადაშვილმა მოულოდნელად ოპერაციაზე უარი თავადთქვა. ოჯახმა მორგვიანებით შეიტყო, რომ პატიმარს ხელწერილი ციხის ექიმებმა დააწერინეს. Თქვენ ვინ გაგაგებინათ ეს ამბავიო? თქვენ ეს არ უნდა გაგეგოთ. აი ეს ვინ ითქვათ ეს? თვითონ უთხრეს ჩემი უღლეს იქ. ციხის ადმინისტრაციაში. სამადაშვილები იმასაც ყვებიან, რომ ციხის ადმინისტრაცია მათ მძიმე მდგომარეობაში მყოფი პატიმრის გლდანის მე-18 სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანა დაუმალა. ამის შესახებ ოჯახის წევრებმა მოგვიანებით სხვა პატიმრებისგან შეიტყვეს. საერთოდ გრძნობა არ აქვს. კალიასკით გამოიყვანეს და მაჩვენებენ შუშებიდან. ოჯახის წევრების თქმით, პატიმარს ციხეში სამედიცინო გამოკვლევა ჩაუტარეს. გამოკვლევის შედეგად ლევან სამადაშვილს თავში სიმსივნე აღმოაჩნდა. დასკვნაში ჩაწერეს, რომ ის მკურნალობას ექვემდებარებოდა. თუმცა ოჯახის წევრები ეჭვობენ, რომ ლევან საპატიმროში სათანადოდ არ უმკურნალეს. ამის საშუალება არც ოჯახის წევრებს მისცეს. პირად საუბრებში სამადაშვილის ახლობლები იმასაც ეჭვობენ, რომ სიმსივნე პატიმარს შესაძლოა ციხეში ფიზიკური ძალადობის შედეგად განუვითარდა. გაუმჯობესებული კი არა, არაფერი არ ყოფილა საერთოდ. არაფერი, აი ზედეთყობა კაცი. ვეუბნები, ლევან ნაცემი ხარ? არა, არა, არ ეტყობოდა ზედ. ლევან სამადაშვილის გარდაცვალების დასკვნა სახელმწიფო სამედიცინო ექსპერტიზა ერთ კვირაში დადებს. რის შემდეგაც შესაძლოა დაღუპული პატიმრის ოჯახის წევრებმა საქმეში სახალხო დამცველი ჩართონ. არ არის გამორიცხული კალმახელიძის უწყების თანამშრომლების წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმეს აღიძრას.